ჩვენ თვის განკაცებულო ჯვარცმულო ტრეთი და ხუმილო დამახლებულო მეორედ მოსვლისას წყალობით გამკითხველო და შემწყნარებელო მონანულთაო დიდება შენ და ადამიანი ფიქრისთვის არის გაჩენილიო, ნათქვამია. მაგრამ ხშირად როდი ფიქრობს იმაზე, თუ საიდან ან ვისით მოვიდა და საიდან როგორ მიდის. ამ თავარ ფიქრს გადაჩეული ადამიანი მიხვდება ცხოვრების დინებას და რომ უთხრა მთავარ საკითხზე არ ფიქრობო, გაბრაზდება. აბა საჭმელ საზრდელზე, საცმელზე, მწუხარებაზე და გართობაზე ფიქრი მაშ რაღა არის უკეთვის. დღეს იმდენა დაგურია ხელი გაჭირვებამ, რომ სხვაზე ფიქრი, სხვაზე ზრუნვა, სხვისი ტკივილების ტკივილი ოდესმე თუ ვინმე საწუხებდა, აღარც კი გჯერა. სულის ცხონებაზე ფიქრს გადაჩვეულებმა ვიწყეთ მხოლოდ აწმყოთი ცხოვრება. მე თუ არ ვიყავი ქვაქვაზეც ნუ იქნებაო, ხშირად ამბობს ადამიანი და ავიწყდება, რომ აქ მხოლოდ დროებითაა მოსული. ეს საშინელი სენი დღეს ისე არავის ანადგურებს, როგორც ქართველს და საქართველოს. რადგან ქართველი კაცი მუდამ ღმერთს მსახურობდა, მუდამ მისი მაქებარი და მადიდებელი იყო. ჩვენში კარგი ერის შვილობა ღვთის შვილობასაც ნიშნავდა, რადგან ქართველი ერი ყოველთვის იესო ქრისტეს მსახური იყო. დღეს ისე არაფერს უჭირს, როგორც ქართულ ფესვებს. უცხოეთიდან ნიაღურად მოსულმა ფუყე გართობამ თავზარი დასცა ქართულ სულს. ხორციელ ტკბობაზე დაყრდნობილმა ადვილმა ცხოვრებამ საფუძველი შეურყია ივერთა ჯიშს, რწმენას. დაიბზარა გული, გზა დაეკარგა ფიქრს. დღეს ჩვენში ყველაზე დიდი გმირობა ფესვების მკურნალობა, ერის შვილობა, მამული შვილობა. საბედნიეროდ არც ისე არ გამტყდარა ქართლის დედა, თითო ოროლა ვაჟკაც რომ არ უზრდიდეს ქვეყანას. კაკო ლაშქარაშვილი დაუცხრომელი ქართველი ხელოსანია, ფესვებისა და ჯიშის მკურნალი, ქართული გულის ერთგული გუთნის დედა, პატიოსანი და ალალი ადამიანი, მოსიყვარულე მეუღლე და მზრუნველი მამა, ბუდე ქართველი, ოქროხელიანი, ბაგეტკბილი და გულმართალი მამულიშვილი. მართლაც რა უნდა იყოს ამაზე დიდი, სული ჩაბერო ხის მდუმარებას, მომართო ქართულ ყაიდაზე და ხალხური, მამა პაპური ჰანგი მოჰფინო მთასა და ბარს. საქართველოში კუთხე არაა დარჩენილი, რომ კაკო ლაშქარაშვილის გამოთლილი ხალხური საკრავები არ შეერდეს. დააკვირდით მის ღიმილს, პირვანდელი ქართული მადლით გაჟღენთილს და თქვენ შეიგრძნობთ ფესვების ძალას, რითი ჯერ კიდევ სუნთქავს მომღერალი საქართველო. თქვენ რომელი სოფლიდან ხართ? და ისე მე დედაჩა დედა ხელსულო ადამიანს კი ნადარამწკარია სოფელი აგადა. ისე ჩვენი ძირი ლაშქარაშვილებისა ქვემო ქართლში. ახუაშვილის წიგნის მიხედვით მუხათი ყოფილა დმანის რაიონში. და ეხლა სასაფლაო არ ის იქ. აღა მახმათხანის შემოსევის დროს მანდიდან 35 ქართული სოფელი აიყარა და როგორც ჩანს მაშინ არიან გადასულები ჩვენები ყვარელის რაიონში. და აი ამ საუკუნის დასაწყისში კიდევ ისე უკანარიან დაბრუნებულები რა. ხევსურეთში რომელი სოფელი არის? ხევსურეთი არა, ჩამოსულები ყოფილან ბოლოდან და აქ ეხლა ნადარანტკარში ცხოვრობენ. ერთი 30-მდე ოჯახი მან წერი გიგაურებისა და ჩემ გიგაურის ქალი. რამდენიშვილი ყოფ? ორნეს გოგო და ბიჭი. აი თქვენ რა სიტყვით ინსტრუმენტებზე აინდენი არაფერი. გოგო ფორტეპიანოზე უკრავს და
ბიჭმა სკრიპკა, და ეხლა გიტარა, ელექტრო გიტარაზე უკრა. აა, რაღაცები თავისი, რაღაც ჯგუფები ყავდა ხოლმე. ეხლა ესპანეთში არის. ولو როგორც ყველა ისეს გაიქცა თქვი. სამშობლოს საზეიმნელოთ რა ვიცი. ბატონო კაკო, რას ნიშნავს ფეთვის ხალხური სიმღერა და ხალხური მუსიკა? ნუ ჰე, რა როგორ ნიშნავს? ეგო ეგო ჩემ ცხოვრებაა რა. ჩემ ცხოვრების თანაზიარი. ეხლა მე ადრე ნინამ ჯარს წავიდოდი ფიზკულტურის ტექნიკუმი მქონდა დამთავრებული. ჯერ და ჩამოვედი მე ინსტიტუტ შევედი. ვიტომ მე ადრე სპორტს მიდიოდი ხოლმე და მეგონა რომ სპორტი იყო ჩემი მოწოდება. მაგრამ ერთ წელი ვიმუშავე სკოლაში, მაგრამ ვერ გავძელი. მე უკვე ხალხურებზე ვმუშაობდი მაშინ. და კაცი რომ ხალხურ ინსტრუმენტებს დაუმეგობრდება და ხეს რო ბგერას ამოაღებინებ და იმ ბგერას რო ამოაღებინებ რაც საჭირო არის და რაც გინდა შენ. მე იმას ვეღარ გაანადებ თავს. ეს უკვე სიყვარული არის რაღაცა მშობლიური რა ძალიან. აი, აიღოთ ახლა ფანდური აიღოთ რა. უფრო თვალსაჩინოებისთვის რო გამოიდეს. ფანდური არის სოპრანო არის. ალტი არის ტენორი. არის პირველი ბანი და აი კონტრაბასი სახით კიდე ჩონგურად ითვლება მართალია, მაგრამ ისაც მსგავსი ინსტრუმენტი. აი ახლა სოპრანოს თავისი ბგერა უნდა კონდეს, რომ ბანის ფანდურთან აი ტენორთან შეთანხმებულად დაალაგდეს ბგერები, ხო? და მეორე ფანდური, მეორე ხმა ფანდური ძირითადად სასიმღერო ტემბრისთვის გამოირჩევა. ფანდური ხო სიმღერა შებანებით ინსტრუმენტია. და რა თქმა უნდა, ცალკეც მელოდიური სოლოც მიყავს, მაგრამ ძირითადად არის სიმღერა შებანებით ინსტრუმენტი. და აი ამ სამივე ფანდურს ხო თავისი ბგერების მინიჭება უნდა. რაც სიმიგრძელი არის, მით დიაპაზონი ბგერის არის ხანგრძლივი და ბგერაც რბილი. და რაც უფრო სიმიმოკლე არის, მით უფრო ისე ვთქვათ, მკაფიო გამოხატული ბგერა არის და ჩქარა ამთავრებს ჟღერადობასაც. ამიტომ მოკლე სიმიანი გამოიყენება უფრო სოლო ფანდურების სახით და უფრო გრძელ სიმიანები ბანის სახით რა. უფრონელა უნდა დაიკრას. სადიშკარება მეცხარეს. უფრონელა უნდა დაიკრას და ეგ არის ზუსტად აი ცხრის მიმყოლი, ცხარი რომ მიეჩვევა მაგ ბგერასაცა, თუკი სალამურის ბგერასაც ეჩვევა და გროდება და ცხარი რომ მიეჩვევა ფანდურის ბგერასაც, აი ეგაც მსგავს რამეს გააკეთებს. საქართველო პატარა ერი არის. მსოფლიო მასშტაბით რო აღიოთ. პატარა ერია და ჩვენ გაგვაჩნია ძალიან დიდი სულიერი კულტურა. ინსტრუმენტები რაც შემორჩენილი გვაქვს დღეს და რაც ფუნქციონირებს. იმდენი გაგვაჩნია ჩვენ ინსტრუმენტები, რომ აი დიდ ერებსაც კი შეშურდებოდათ რა. აი
ამხელა ტრამლები არის რუსეთი. ძერას თქვი. დედამიწის ალბათ მეექვსედი იყო ჩვენი ჩათვლით. ერთი ბალალაიკის ანაბარავი ამხელა რუსეთი. და თუ რამე არის შეტანილი ეს ხვაერებს თვითონ მიიწერე. და ჩვენთან ჩვენ გვაქვს უამრავი ინსტრუმენტები, რომელიც ქართულ კულტურას განასახიერებს და ქართულ კულტურის სახეს განასახიერებს მსოფლიო მასშტაბით. ამის გარეშეა რა, ქართველი ერი წარმოუდგენელიც არის. მაღალმთიან სვანეთიდან ჩანგი და ჭუნირი წარმოგვიდგება, რაჭიდან ჭანურიც იყო ხომი ადრე, მაგრამ ორსიმით იყო და რატომღაც ეხლა ამოვარდა ხმარებიდან და ეხლა გუდასტვირი შემოგვჭა. გუდასტვირის მსგავსი ინსტრუმენტები, ეხლა არის აჭარაში შემორჩენილი, რომელიც ფუნქციონირებს, ტიბონი. და ფშავხევსურიაც კიდე იყო, თვითონ მე დედახევსური მყავდა და დედიძმასაც ჰქონდა თვითონ ეს შპირს ეძახდნენ ხოლმე. ერთი საქცევი ჰქონდა ბანისა და მარჯვენა მხარეს პირველი ხმათ ხუთი ბგერა, ხან ოთხი, ხან ხუთი, ხან ექვსაც აკეთებდნენ ხოლმე, რა ძირითადად ხუთი უფრო. და ზუსტად ეგრე აქვს შილაკაძესაც მოყვანილი ხუთი ბგერით. არა, მე აიხლა ნოემბრის ბოლოსთვის სტუდიებს მოვიდან, ივლის ჭალაზე მითხრეს მივაგენი როგორც იქნა კაი სტუდიებსა და აი გავუშვებ მერე ამ სამხრეთურ სტუდიებსაც გავაკეთებ. ისე რომ სამხრეთურებში გარდა სალამურისა და ფანდურისა შტირის ჰქონდათ გუდასტვირის სახით, მსგავსი გუდასტვირის მსგავსი რამ. კიდევ რა არის ეხლა ჩასაბერ ინსტრუმენტებიდან? სალამური არის ქართული და დოდოკი. რა თქმა უნდა, სალამურის სახეობები სხვაერებსაც გააჩნიათ, მაგრამ ჩვენი სალამური ჩვენი ქართული სულის გამომხატველი არის და ინახამო როქტავამდე ადის თავისი შესაძლებლობებით და შეუძლია წაიყვანოს სოლო მაღალ დონეზე ყველა ინსტრუმენტთან. ძალსაცემიანი ინსტრუმენტები, ფანდური, ჩონგური არის. ფანდური ადრე იყო ორსიმიანი კიდე. აი როგორც რუბაბი არის მუსულმანური საკრავი ეგრე. ფანდურმა განიცადა სახე სხვაობა და სამძალა გახდა. ადრე ეგრე ეძახდნენ ორძალა, სამძალა. სამძალა გახდა დაახლოებით ეს მე-12 საუკუნის მიჯნაზე უკვე, აი მე-12 საუკუნის მიდრაზე რა. და რა თქმა უნდა, უფრო ბართო დიაპაზონი შეიძინა საშემსრულებლო. საკიდაოს დავ. კი ბატონო. ეგას ნელა იწყება რა ეხლა საკიდაო. მე რომ მახსოვს სოფლებში რა ჩემ დროს მასობათი იყო ხომ ჭიდაობები. აი დაში მაგალითად სიმღერით იწყებოდა ხოლმე. ვენებიან თკულა ჯერ არ გალახულა, როცა გაილახება სახელს ვაინახებოდა, ჩვეულებრივად მიდიოდა რიტმში და ჯერ ცეკვით იწყებოდა ხოლმე ჭიდაობა.
ისტორიულ წყაროებში ებანი მრავალფრივ არის მოხსენიებული. ჯერ კიდე ჩვენს წელთა აღრიცხვამდე ივანე ჯავახიშვილის სახლს დაახლოებით მეოთხე საუკუნის ფარგლებში. ტუბალები, ქართლელები, მესხები, ქართლელები გამოირჩეოდნენ რვალით ხურონი, ესე რკინის დამამუშავებლები უფრო. და მესხნი გამოირჩეოდნენო იყვნენ მეებნენი და მეფსალმუნენი და მეებნენი. ესე იგი, მაშინ ებანი მეებნის ისე ვთქვათ აზროვნება მოიხაზებოდა ალბათ როგორც მუსიკათ ცოდნის და მუსიკათ მიმდევარ. და ალბათ შემდეგ საუკუნეებში ებანმა სხვა სახელწოდება მიიღო და ჩვენთან ებანი გადაშენდა. ებანი იკვრებოდა დიდებულთა კარზე და მეფის კარზე. ამიტომ ამას სჭირდებოდა სპეციალური შესწავლა. რამდენადაც აქედან აქვს ჩანგისყობა, აი ეს ჩანგისყობა და ესენი არის ბანის მისაცემი სიმები. და ივანე ჯავახიშვილს აქვს ამაზე თავის შეხედულება. და ივანე ჯავახიშვილი იძახის, რომ ეს რო ებანი არისო, მუზეუმში არის დაცული ერთ წელი. 1895 წელში არის შემოტანილი. მაშინ გიორგი ჩუბინიშვილი ყოფილა დირექტორი და იმას შეუსყიდნია ვიღაცა რუსი გენერლისგან 5 მანეთად იმ დროისთვის. და იმას უთქვია, რომ თურქეთის ქართველობასგან შევიძინეო მე თქვენთვის. და იქ ნახული აქვს ივანე ჯავახიშვილს და ივანე ჯავახიშვილის შეხედულება არის ამაზე ბირკაც აქ ჩამოკიდებული. ეს რო ებანი არის, რომ აქედანაც ჩანს, რომ ებანი გაურებული ბანები აქვს 6 ბანი. დღეს რო ევროპაში გაურებული ბანებია გიტარაზე, ჩვენ ეგ მე-12 საუკუნეში გვქონდა ებანზე. ისე რომ ეს პატარა საქმე არ არის, მაგრამ რამდენადაც ეს შემდგომ ისა სპეციალურ შესწავლას მოითხოვდა. ჩვენ მონღოლების შემოსევის დროს ჩვენთან სამეფო კარი მოიშალა და დიდებულთა საკარი მოიშალა და დაიქვემდებარა უკვე ნოინთა და იმათ დიდებულთა კარს ყველაფერი. აი ეს მუსიკოსები ალბათ გადაიყვანეს თავიანთთან და დღეს იქ არის შემორჩენილი ებანი. მონღოლებს აქვს შემორჩენილი. და ჩვენთან ნელ-ნელა აღმოიფხვრა. მარტო შემორჩა მერე ისტორიული წყაროებით, აი ქნარისა და ლირის სახით, აი ეგრე. და როგორც ესე რომ შემსრულებლები ებანზე უკვე აღარ იყვნენ, იმიტომ რომ ხალხში ფეხი მოიკიდა უფრო ისეთმა ინსტრუმენტმა, როგორც არის ფანდური, ჩონგური და უფრო დაბიოთა ინსტრუმენტმა, რომელიც ხელმისაწვდომი იყო და შესწავლას ექვემდებარებოდა ადვილად. ახან მოიშალა დიდებულთა და მეფის კარია და ებანმაც დაკარგა თავის ფუნქციონირება, იმიტომ რომ ხალხში ფეხი ვერ მოიკიდა. მარტო სიმღერა ხო არ არის საქართველოსაც? საქართველოს სულიერი კულტურა არის ინსტრუმენტებიც. წეღარო ჩამოთვალეთ იმდენ ინსტრუმენტები, აი ეს მრავალფეროვანება ჩვენი სიმღერისა ზუსტად აი მაგ ინსტრუმენტების ფონზე არის, განასპარამი არის. და როგორ შეიძლება სიმღერა არსებობდეს და ხალხური ინსტრუმენტები არავის არ ჭირდებოდეს? ძირითადად მელოდია მიყავს სალამურს, ბანის ფანდური ბანისთვის და ფანდურიც აი ეს აკომპანიმენტისთვის. ერთი არავის არ მოსვლია აზრად თავში გასულა ამ ხელა საქართველოში, რომ ტრიოში რა ინსტრუმენტები ფანდურმა წაიყვანოს სოლო რა და არ შეიძლება თუ არ აღს. Да საერთო таца რა, სხვადასხვა ინსტრუმენტს უნდა მიყავდეს სოლო ყოველთვის.
რაც ხალხური ფუძი არის, ის უნდა ხალხი ხალხიდან მოდიოდეს და შენ ხალხს რომ მოწებით დააწყებინო სწავლა და ის რასაც ასწავლი იმას ისწავლის მერე. მაგრამ თავისი შემოქმედება თუ არა აქვს, თავისი დამოუკიდებელი, დამოუკიდებელი. მე წეღა რაც ვიცახდი რომ ბავშვებს არა, უნდა აუხსნათ, ვასწავლოთ ტექნიკა, ვასწავლოთ ყველაფერი და მიიღეთ დამოუკიდებელი აზროვნების უნარი. ერთი დამკვირვებელი მეორეს არ უნდა გავდეს. როგორ შეიძლება ორი მეფანდური ერთმანეთსა გავდეს? იმას თავისი ხელწერა უნდა ქონდეს. იმას თავისი ხელწერა უნდა ქონდეს. სხვანაირად ხალხური მუსიკა ვერ განვითარდება, ვერ ჩვენ კიდე რა არის, იცი აიხლა ბოდიშ ერთ წუთი. ჩვენი დამკვირვებლები ძირითადად არა რაღაცნაირად ესტრაფოდნენ ხოლმე, რომ ასულიყვნენ კლასიკურ დონემდე ხალხური მელოდიები. ღმერთს მადლი, რომ ეგ პოპულარობა ნელ-ნელა, ეგ ტენდენცია დიდ მუსიკოსებში, დიდ დამკვირვებლებში ფეხს აღარ იკიდებს რა. თუ ვართ არა ჩვენ დიდი მუსიკოსები, ხალხური მელოდია აიყვანოთ იმ კლასიკურ დონემდე. ხალხური მელოდია დაუკრათ იმ კლასიკურ დონემდე. აი ეს უბრალო მელოდია რომ მიგვაჩნიათ, მიგვაჩნიათ, საერთოდ მიაჩნიათ. რაღა კლასიკურ დაუკრათ ამ დროზე. შენ ხალხურ დაუკარ კლასიკურ დონეზე. აი მანდ არის ხალხურის ფუძე. ხელობას ეხლა თუ ვცდილობთ რომ გადასცეთ ესე თქვენ შინაურს და თუ რა უნდა სად უნდა გადავწია განა სხვა რამე მინდოდა მე რომ მე სამქრო იმიტომ მინდა რომ ავიყვანო რამოდენიმე 3 5 ან 4 ბავშვი ავიყვანო მე აღარ შემიძლია რომ არა ვთქვა აი და ამდენი სერიული მუშაობა აღარ შემიძლია მე მირჩევნიან აი ხატრული ღირებულებით ერთეულები ვაკეთო და ისე ვთქვათ ჩემი სურვილი მოკლა იმით არა და აი ბავშვებისთვის რომ მოდიან არა და აღარაფერი დრო აღარ ამჩება აი ღირებული ინსტრუმენტის შესაქმნელად რა სულ მასიურად მუშაობ და გადავიღალე რა გადავიღალე მე მირჩევნიან სამქრო იყოს ახალგაზრდებს ვასწავლო და ხოლმე დარჩინე გარდა მაგისა შეიძლება იცოდეს ვიღაცა მაგრამ როცა იქნება ბაზა სადაც იმუშავებ მე ხალხი ისინი გააგზელნენ ორკესტრულ დასჭირდეს ვინმე საქართველოში ხო უნდა გაკეთდეს კაც ძალიან ვაფასებ ქართულ ხალხურ საკრავებს და მიხარია ჩემ მეუღლე ამზადებს ქართულ ხალხურ ინსტრუმენტებს დობიანი დინჯი არამყვიალა მოღვაწეობა საცა უნდა იყოს თუ გულმხურვალობით არის გამთბარი გულმოდგინეობით წარმართული ერთგულობით ძირმაგარი და პატიოსნებით ნათელცხებული უტყუარი ნიშანია თვითონ მოღვაწის დიდ ბუნებოვანობისა დედის ძუძუი არ გაიცოლების ხვაზედა ორნი თქვილიაც მოილო და მირჩევნისო ქვეყანაზე ბევრი იმისთანა დიდი საქმეა რომელიც თავის თავად ხმაურობს ქარბუქს აყენებს და ყველას თვალწინ უდგა მთელი თავის სიდიდით ხოლო იმისთანა საქმენიც არიან რომელთა ჯღარუნები არა აქვთ და არა ხმაურობენ მაგრამ მით არა ნაკლები მნიშვნელობა აქვს წუთი სოფლის სიმწარის დასატყობლად და სიმწვავის გასანელებლად.
ასეთი დიდ ბუნებოვანი კაცია კაკო ლაშქარაშვილი. მუდამ ჩუმი, თავმდაბალი, ზის თავის ეზოში და ხესეფერება, ეფოფინება, უდგამ სულს, რათა ქვეყნის ამბავი ჭირი თუ ხინი ცასმია წვინოს. სამაგიეროდ მისი საქმეა თვალსაჩინო, მისი ნაქმია ხმაურიანი, წკრიალებენ მის მიერ გამოთლილი ქართული ხალხური საკრავები და იუწყებია, რომ კაკო ლაშქარაშვილის ნაირი ფესვების მკურნალი დიდ ბუნებოვანი ადამიანები საქართველოს არ გამოელევა. ღმერთო, შენ დალოცე ჩვენი ჯიში და გენია. საიჭრება ხმა როგორც და ჯიბსე და ნასროლისარი, ვინც დაიშუროს სიცოცხლე, მადლი გაუცხრეს ღვთისანი, იდევაც დაიზერდებიან და ალგეც ლეკვები მდევსანი. ხარს მგევარნაი ალაღა არს ქითმიცა სავჩქერა მუმულე, ღმერთო სამშობლო მიწოცხლე და მძინავიცა მას ლულე. Мертвоцам шоволом изоцледам, цигарица мазгудуле.